თაობა მომავლისთვის რუსთავის მერი ახალგაზრდებთან ერთად ახალ კამპანიას იწყებს. კამპანიის მიზანი რუსთავის განვითარების პროცესში ახალგაზრდობის ჩართულობის გაძლიერება და მნიშვნელოვანი პროექტების მათთან ერთად დაგეგმვა. ახალი კამპანია რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლაში მოსწავლეებთან შეხვედრით გაიხსნა. Ავიწყეთ ახალი კამპანია რუსთავში, თაობა მომავლისთვის, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდებთან ინტენსიურ შეხვედრებს და მათ ჩართვას ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში. ეს ქონდა პირველი შეხვედრა, ვისაუბრეთ სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც შეეხებოდა ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა, მათი ჩართულობა ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. კამპანია თაობა მომავლისთვის ფარგლებში, ავიწყებთ ახალ პროექტს სკოლის ელჩი, რომელიც ჩართვა შეუძლიათ რუსთავის სკოლების 19-12 კლასის მოსწავლეებს და ამ პროექტის მთავარი მიზანი არის ახალგაზრდების მაქსიმალური გააქტიურება და ჩართვა თვითმმართველობის პროცესებში.